მოგესალმებით, ირინა ლობჟანიძე გახლავართ. ჩვენ დღეს ვიწყებთ ქართული ენის ლექსიკოლოგიის კურსს და მანამ სანამ გადავალთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის სტრუქტურაზე და მიმოვიხილავთ რეალურად თუ რას წარმოადგენს ქართული ენის ლექსიკოლოგია, რა კავშირი ლექსიკოლოგიასა და ლექსიკოგრაფიას შორის და ასე შემდეგ, მინდა რომ უპირველეს ყოვლისა გადავხედოთ ჩვენი შეფასების კრიტერიუმს, ანუ იმ კომპონენტებს, რომლითაც მოგვიწევს ოპერირება სემესტრის განმავლობაში. გვაქვს აქტიურობის კომპონენტი 20-ქულიანი, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ რეალურად სემესტრის განმავლობაში მოგიწევთ დავალებების შესრულება, რომლებიც თან ერთვის ამ პრეზენტაციას და ასევე არის ატვირთული არგოსში ჰენდაუთის სახით. არგოსში ასევე იქნება ატვირთული წიგნები, რომლებიც გექნებათ წასაკითხი თეორიული დავალების ფარგლებში და პრაქტიკული დავალებაც გექნებათ. გექნებათ ორი კოლოკვიუმი. პირველი კოლოკვიუმი არის წერითი და ბუნებრივია მასში იქნება როგორც ღია, ასევე დახურული კითხვები. მეორე კოლოკვიუმი არის პრაქტიკული, რაც გულისხმობს იმას, რომ რეალურად მოგიწევთ ჯგუფში მუშაობა ლექსიკონის შექმნაზე, ანუ სემესტრის განმავლობაში შექმნით ლექსიკონს, რომელსაც გამოაგზავნით ან ატვირთავთ მუდულზე და რეალურად ამით მოხდება მეორე კოლოკვიუმის შეფასება. Да, сабло гамоцда არის წერითი, сабло гамоцда 30 ქულიანია, მაგრამ гамоцдаზე сабло гамоцдаზე დაშვების წინაპირობა არის 21 ქულა. ჯამური შეფასება არის 100 ქულა. შესაბამისად, რადგანაც ჩვენ ამ სემესტრის განმავლობაში მოგვიწევს დისტანციურად მუშაობა, უნდა ვცადოთ, რომ ძალიან აქტიურები ვიყოთ უშუალოდ უშუალოდ აქტიურობის ქულასთან დაკავშირებით. საერთოდ არ მქონდეს შემთხვევები, რომ ვინმეს არ გადაელახოს 21 ქულა, მაგრამ ვცადოთ მაინც, რომ ვიყოთ ყურადღებით იმ ქულებთან დაკავშირებით, რომლებიც გვექნება მოსაგროვებელი ექსკრედიტის სასაღებად. Შემდეგი, რასაც მინდა გადავხედოთ, არის შეხვედრის სტრუქტურა. ანუ, რაზე გავამახვილებ ჩვენ დღეს ყურადღებას. ეს იქნება ლექსიკოლოგიის საგანი, მისი მიზნები და ამოცანები, ეს იქნება ლექსიკოლოგისა და ლექსიკოგრაფის ურთიერთმიმართების საკითხი, როგორ იქნება ლექსიკონი და ლექსიკონთა ტიპები. ამ შემთხვევაში მინდა რომ თავიდანვე შევეჩვიოთ შეხვედრის ამ სტრუქტურას, იმიტომ რომ ჯერ გვექნება საუბარი ყოველთვის ლექსიკოლოგიის საკითხების შესახებ და მერე გვექნება საუბარი ლექსიკოგრაფიის საკითხების შესახებ, როგორიცაა ლექსიკონების შექმნა, ტიპები და ასე შემდეგ. ესე იგი, რით შეგვიძლია დაწყება? რეალურად, როცა ვიწყებთ თვითონ, როცა გვესმით ტერმინი ლექსიკოლოგია, უპირველეს ყოვლისა გვახსენდება ის, თუ რასთან არის ასოცირებული აღნიშნული საგანიდან რას ნიშნავს იგი. და იმისათვის, რომ რეალურად გავცეთ ამ კითხვაზე პასუხი, უპირველეს ყოვლისა უნდა მიუბრუნდეთ იმას, თუ რას ნიშნავს ენა, რა ახასიათებს ენას, და ბუნებრივია დავიწყებთ იმით, რომ ყველაფერი, რასაც ადამიანები წარმოთქვამენ, მეტყველებას წარმოადგენს. მეტყველება ყოველთვის დამოკიდებულია ბუნებრივია მოლაპარაკის ნებაზე, მეტყველების გამოვლენას, ფუნქციონირებას ენა უზრუნველყოფს და პროცესს, რომელიც გულისხმობს ენის როგორც სისტემის ცალკეულ სამეტყველო აქტებში მეტყველებაში რეალიზაციას ენობრივი აქტივობა ეწოდება. ამ შემთხვევაში ჩვენთვის შეიძლება იყოს ახალი ისეთი ტერმინები, როგორიც არის სისტემა, პროცესი, ენობრივი აქტივობა, მაგრამ რეალურად თუ ჩვენ დავაკვირდებით ჩვენს მეტყველებას, ჩვენ ნათლად ნახავთ, რომ ენა არავითარ შემთხვევაში არ არის ქაოსური, იგი ყოველთვის არის სისტემური და ბუნებრივია ნახავთ, რომ ენა არის ჩვენი ენობრივი აქტივობის განუყრელი ნაწილი. Да, შესაბამისად უნდა გავცეთ პასუხის შემდეგ კითხვებს: რას წარმოადგენს ენა და რას წარმოადგენს ენათ მეცნიერება? Ჩვენ თუ დავაკვირდებით ახლა აკვირდებით კავშირს ენასა და მეტყველებას შორის და რომ ერთის და მეორეც ენობრივი აქტივობის ნაწილია. Да, ბუნებრივია, რას წარმოადგენს ენა? Შეიძლება აღნიშნული თეზები თქვენთვის არის უკვე ცნობილი: ენა არის სისტემა, ენა არის ნიშანთა სისტემა, ენა არის ბგერით ნიშანთა სისტემა, ენა არის პირობით ბგერით ნიშანთა სისტემა, რომელიც გამოიყენება ადამიანთა საზოგადოებაში აზრების გამოხატვისა და კომუნიკაციისათვის. ამ შემთხვევაში ჩვენ ნათლად ხედავთ, რომ ენა არ არის ქაოსური, ენაში ყოველთვის არის ჩადებული კავშირი აღნიშნულსა და აღსანიშნავს შორის, ანუ ობიექტსა და მის გამოხატულებას შორის. ენაში ყოველთვის არსებობს ნიშნის ბგერითი გამოვლენა. ბგერით გამოვლენაში ბუნებრივია გულისხმობა მეტყველების დამყარების შესაძლებლობა და ასევე ჩვენ თუ დავაკვირდებით ნახავთ, რომ ძალიან ბევრი ენაა მსოფლიოში, რომლებსაც თავისი დამწერლობა არ გააჩნია და ბუნებრივია იმ ენების შემთხვევაში, რომელსაც თავისი დამწერლობა გააჩნია, ბგერითი გამოვლენა არის პირველადი, დამწერლობა არის მეორადი.
ენა არის პირობით ბგერით ნიშანთა სისტემა და თუ ჩვენ დავაკვირდებით ნამდვილად კავშირი ობიექტსა და მის გამოხატულებას ბგერით გამოხატულებას შორის ყოველთვის არის პირობითი და გარდა ამისა სხვადასხვა ენაში ერთი და იგივე ობიექტის გამოხატვა შეიძლება იყოს ძალიან განსხვავებული ერთმანეთისაგან. Да, მეორე საკითხი, რომელსაც ასევე უნდა გავცეთ პასუხი, რას წარმოადგენს სანათმეცნიერება. Რატომ დავიწყეთ რეალურად ენი და მე გადავდივართ ნელ-ნელა ენათმეცნიერებას? Იმიტომ, რომ თუ ჩვენთვის, როგორც ადამიანებისთვის, ენა არის კომუნიკაციის საშუალება, ჰუმანიტარული განათლების მქონე ადამიანისთვის, ენა არის კვლევის ობიექტი. Да, კვლევის ობიექტი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ განვიხილავთ ენას, როგორც კვლევის ობიექტს, ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია მასზე კვირვება, ანალიზი და ასე შემდეგ. Და ბუნებრივია, ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ ეს ყველაფერი ხდება კონკრეტული მეცნიერების ფარგლებში, რომელსაც ენათმეცნიერება ქვია. ზოგადად, ენათმეცნიერება არის მეცნიერება ენის შესახებ. Მაგრამ თუ ჩვენ ცოტა შევეცდებით დამატებით ამის განმარტებას, მიხვდებით, რომ ენათმეცნიერება გვაწვდის ინფორმაციას ენის ბუნებისა და ფუნქციონირების შესახებ. ცნობილია ენათმეცნიერების დარგები, როგორიცაა ფონეტიკა, ფონოლოგია, მორფოლოგია, სინტაქსი, დისკურსი, პრაგმატიკა და ასე შემდეგ. Და თუ ჩვენ რეალურად ნახავ, გადავხედავთ აი ამ დარგებს, ჩვენ ნახავთ, რომ ლექსიკოლოგიაც ენათმეცნიერების ნაწილია და ბუნებრივია ებადება კითხვა კი, მაგრამ თუ გასაგებია ფონეტიკა იკვლევს გერით გამოვლენას, მორფოლოგია არის ორიენტირებული მორფოლოგიური სტრუქტურების ამოცნობაზე, სინტაქსი, ანუ სიტყვის დონის ელემენტებს იკვლევს, სინტაქსი არის ორიენტირებული წინადადების სტრუქტურირებაზე და ასე შემდეგ. ბუნებრივია ებადება კითხვა ლექსიკოლოგიის საგანი რას წარმოადგენს, რა მიზნები და ამოცანებით არის გამოხატული. ესე იგი, ფონეტიკა, ფონოლოგია სწავლის მნიშვნელობის მქონე ენობრივი ერთეულების ბგერადობას, ენის ფონემატა სისტემას, ბგერებს, წარმოქმნის პირობებს, ორგანოთა ანატომია, ფიზიოლოგიისა და აკუსტიკურ თვისებათა მიხედვით, ფონემატა ურთიერთობას და ასე შემდეგ. თუ ჩვენ დავაკვირდებით ახლა ამ ანდესას ჩინეთიდან ჩინელებმა ჩაი ჩამოიტანეს, ჩაიდანში ჩაყარეს და ჩაატარ ჩამოატარეს, ჩვენ ვნახავთ, რომ აქ არის შესაძლებელი თვითონ ამ წინადადების სამეტყველო ბგერება დაშლის შესაძლებლობა გვაქვს და ასევე მეტყველების სეგმენტაცია, ანუ მარცვლებად მისი დანაწევრება. მაგრამ რეალურად ჩვენ ვხედავთ, რომ აღნიშნული ბგერებისგან იქმნება კონკრეტული სიტყვა. აღნიშნული ბგერები ქმნიან სიტყვას და შესაბამისად უკვე შემდეგი საფეხური არის მორფოლოგია. Морфология იკვლევს სიტყვების ფორმატა ცვალებადობას და ამ ფორმა ცვალებადობასთან დაკავშირებული სიტყვის შინაარსის ცვლას. თავისუფალი აბმული ფორმა, რომელიც არ დაეშლება ფონემური შედგენილობის ასეთ უფრო მცირე ფორმებად, არის მორფი. Ანუ, სხვაგვარად რო ვთქვათ, მნიშვნელობის მქონე უმცირესი ერთეული რეალურად არის მორფემა და არა ფონემა, მაგრამ ამას კიდევ მივუბრუნდებით სემესტრის განმავლობაში. მე განზრახული მაქვს ხვალ წარმოდგენას არ დავესწრო, ეს არის სტანდარტული წინადადება, რომელიც შეიძლება შეგვდეს ქართულში, მაგრამ თუ ჩვენ მოგვინდება მისი დანაწევრება მორფოლოგიურად, ჩვენ ბუნებრივია შევძლებთ ძნისწინების გამოყოფას, შევძლებთ სუბიექტური და ობიექტური პირების გამოყოფას და ასე შემდეგ. ბუნებრივია, ეს არის ყველაფერი მორფოლოგიის კვლევის მორფოლოგიის ნაწილი. Და სინტაქსი. სინტაქსი შეისწავლის წინადადების ტიპს, სტრუქტურულ ურთიერთობას სიტყვებს შორის და სიტყვათა შეკავშირების წესებს. Და რეალურად რა გვაქვს? გვაქვს ბგერა, გვაქვს სიტყვა, გვაქვს შესიტყვება. მართალია, სინტაქსი არის ორიენტირებული წინადადების სტრუქტურის კვლევაზე, მაგრამ შესიტყვება არის წინადადების ნაწილი და რეალურად სინტაქსი იწყება შესიტყვებით და მერე უკვე ვახდენთ ამ შესიტყვების განზოგადებას წინადადებაზე. Და ახლა გადავხედოთ ჩვენ სქემას. გვაქვს შესაბამისად შესასწავლი ერთეული და შესასწავლი მხარე. ერთეულში იგულისხმება სიტყვა ან შესიტყვება, ხოლო შესასწავლ მხარეში იგულისხმება აგებულება და მნიშვნელობა. როგორ იბადება კითხვა, როგორ შეგვიძლია შევისწავლოთ სიტყვა, რა თვალსაზრისით შეგვიძლია სიტყვის შესწავლა. და აქ ხედავთ, რომ აგებულების თვალსაზრისით სიტყვის შესწავლა შესაძლებელი მორფოლოგიის დონეზე, ხოლო მნიშვნელობის თვალსაზრისით ლექსიკოლოგიის ზონაზე. ანუ ვხედავთ, რომ აგებულება და მნიშვნელობა ერთი მეორეზე არის დამოკიდებული. აგებულება გულისხმობს სტრუქტურას, მნიშვნელობა გულისხმობს იმას, თუ რა არის ჩადებული ამ კონკრეტულ სტრუქტურაში. შესაბამისად, სიტყვა არის მორფოლოგია და მნიშვნელობის დონეზე ეს არის ლექსიკოლოგია, შესიტყვება არის სინტაქსი და მნიშვნელობის დონეზე არის სტილისტიკა, ანუ ფრაზეოლოგია.
რეალურად ჩვენთვის მნიშვნელოვანი ერთიც და მეორეც, მაგრამ ჩვენ ამ სემესტრის განმავლობაში გავამახვილებთ ყურადღებას ლექსიკოლოგიაზე, ანუ კონკრეტულად სიტყვაზე და მის მნიშვნელობაზე და რა სახით შეიძლება ეს პრაქტიკული თვალსაზრისითაც იყოს გამოყენებული ადამიანის მიერ სხვადასხვა კვლევითი და არა მხოლოდ კვლევით, სხვადასხვა ამოცანების, სხვადასხვა მიზნების მისაღწევად. შესაბამისად, ლექსიკოლოგია არის ენათმეცნიერების დარგი, რომელიც შეისწავლის ენის ლექსიკას, სიტყვის მნიშვნელობას, მის შინაარსობრივ მხარეს, სიტყვათა კლასიფიკაციას, მნიშვნელობათა მიხედვით შეისწავლის ლექსიკოლოგია, შესიტყვების მნიშვნელობას კი ფრაზიოლოგია, ანუ სტილისტიკა შეისწავლის. და აქ ხედავთ, თვითონ ლექსიკოლოგია სიტყვა უკავშირდება ორ ბერძნულ სიტყვას: ლექსიკო, ლექსი, სიტყვა და ლოღოს მოძღვრება, ანუ მოძღვრო, სხვაგვარად რო ვთქვათ, მოძღვრება სიტყვის შესახებ. ბუნებრივია, იბადება კითხვა კი, მაგრამ ლექსიკოლოგია არსეოს კიდევ რაში შეიძლება გამოვიყენოთ ლექსიკოლოგია და ინფორმაცია ლექსიკის შესახებ და რას წარმოადგენს ლექსიკა თვითონ. და აქ ხედავთ რეალურად, რომ ლექსიკოლოგია და ლექსიკოგრაფია ერთი მეორეს უკავშირდება. ჩვენ თითქმის ყოველ ძალიან ხშირად ვიყენებთ ლექსიკონებს, სხვადასხვა ლექსიკონებს და უკვე ლექსიკონის შექმნის მთავარი წინაპირობა და ლექსიკონის შექმნის წინაპირობა ბუნებრივია ლექსიკის არსებობა, კონკრეტული ენის ლექსიკური მარაგის არსებობა და ბუნებრივია ლექსიკოგრაფია არის თეორია, არის დარგი, რომელიც იკვლევს ლექსიკონის შედგენის პრინციპებს. ლექსიკოგრაფია ისევე როგორც ლექსიკოლოგია უკავშირდება ბერძნულ სიტყვებს: ლექსიკო, ლექსი, სიტყვა და გრაფო, წერ. ამ შემთხვევაში სიტყვას წერ, თუ პირველ შემთხვევაში მოძღვრება სიტყვის შესახებ, მეორე შემთხვევაში ეს არის სიტყვის წერა. და ორივე შემთხვევაში პირველი არის, თქვათ ასე, თეორიული მხარე ლექსიკური მარაგის კვლევისა, ხოლო მეორე არის პრაქტიკული მხარე ასევე ლექსიკური მარაგის კვლევისა. ცენტრში არის ენა და რეალურად ორივე შემთხვევაში ჩვენს მნიშვნელოვანი ის სიტყვები, რომლებიც ამა თუ იმ ენას და ჩვენ შემთხვევაში ქართულ ენას ახასიათებს. შესაბამისად, ჩვენი კურსის ამოცანები, მიზნები და ამოცანები არის საკმაოდ მარტივი. ჩვენ გვჭირდება ქართული ენობრივი მასალის, სიტყვებისა და ლექსემების მნიშვნელობის გაგება. ჩვენ მოგვიწევს ლექსიკოლოგიისა და ლექსიკოგრაფიის ძირითადი კონცეპტებისა და ფუნდამენტალური თეორიების შესწავლა. ჩვენ მოგვიწევს სიტყვაწარმოების და სიტყვის ფუნქციონირების პრინციპების შესწავლა, ლექსიკონების შექმნისა და მათთან მუშაობის სტრატეგიების შემუშავება. და აქ ჩვენ ვხედავთ, რომ რეალურად ჩვენთვის მნიშვნელოვანია ორი მხარე. რეალურად, რასაც ჩვენ ვხედავთ, ლექსიკოლოგია არის ენათმეცნიერების დარგი, რომელიც რეალურად იკვლევს კონკრეტული ენის ლექსიკას, ხოლო ლექსიკოგრაფია არის ამ თეორიული მხარის პრაქტიკული გააზრების და პრაქტიკული რეალიზაციის შედეგი. ანუ ჩვენ ვიღებთ კონკრეტული ენის ლექსიკას, ვათავსებთ მას ლექსიკონებში და რეალურად ვიყენებთ ლექსიკონებს კვლავ ლექსიკის მნიშვნელობის გასაგებად, ლექსიკური მარაგის მნიშვნელობის გასაგებად და რეალურად ერთი მეორეს უკავშირდება. შესაბამისად, გვაქვს სიტყვა, ლექსიკა, ლექსიკონი. ლექსიკოლოგიისა და ლექსიკოგრაფიის პირველი და ძირითადი წყარო ლექსიკა. ლექსიკა ეწოდება ამა თუ იმ ენის სიტყვათა ერთობლიობას, რომელიც გრამატიკულ სტრუქტურასთან ერთად ქმნის ენას. ენის ლექსიკა, სიტყვა წარმოდგენილია არა მხოლოდ ნიშნის სახით, არამედ განზოგადების სახით ტექსტში. ანუ ჩვენ როცა ვიკვლევთ ლექსიკონებს, ლექსიკონის შექმნის შესაძლებლობას, როცა ვიკვლევთ ენის ლექსიკას, გინდა თუ არა თავიდანვე უნდა გვესმოდეს, რომ ლექსიკა არის როგორც წმინდა თეორიული შესწავლის საგანი, ასევე პრაქტიკული რეალიზაციის საფუძველი. ანუ პრაქტიკულად სად შეგვიძლია ამ ლექსიკის გამოყენება და რა მიზნებისთვის, და აქ ხედავთ, რომ რეალურად ლექსიკის არსებობა და მისი აღწერა ლექსიკონში ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა თვალსაზრისით, როგორც მთარგმნელობითი თვალსაზრისით, ასევე სტანდარტულად კონკრეტულ ენაში არსებული ერთეულების შესწავლის თვალსაზრისით. მაშინაც კი, როცა ჩვენ არ გვჭირდება რომელიმე ცეტექსტის უცხო ენიდან ქართულად ან ქართულიდან უცხო ენაზე თარგმნა.
და როგორ იქნება ლექსიკონი. და აქ ბუნებრივია, ვიწყებთ უკვე ლექსიკოგრაფიული ნაწილის შესწავლას, რადგანაც ჩვენ ნახეთ, რომ ერთი მეორეზე დამოკიდებული, ბუნებრივია შემდეგი საფეხური, რომლის გავლა გჭირდება, როგორ იქნება ლექსიკონი და რატომ არის მნიშვნელოვანი ლექსიკონის შექმნა. ჩვენთვის ლექსიკონი არის ლექსიკოგრაფიის განუყრელი ნაწილი, ჩვენთვის ლექსიკონი არის ლექსიკოლოგიის თეორიული მხარის შედეგი, ანუ ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს ენის ლექსიკოლოგია იმისათვის, რომ შევქმნათ საკმაოდ სტანდარტიზებული და საკმაოდ მაღალი დონის ლექსიკონი, და ასევე უნდა გვესმოდეს საჭიროება, ანუ რა უნდა საფუძვლად კონკრეტული ლექსიკონის შექმნას სხვადასხვა თვალსაზრისით. და აქ ვაწყდებით, რომ თავიდანვე უნდა იყოს განსაზღვრული ლექსიკონის ტიპი, ღირებულება, ბიუჯეტი, სამუშაო გრაფიკი. ახლა მეტყვით კი, მაგრამ რა კავშირშია ეს ლექსიკონთან, ღირებულება, ბიუჯეტი, სამუშაო გრაფიკი? და აქ ვხედავთ, რომ რეალურად ლექსიკონი, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა წიგნი, იქნება ის გამოცემული ონლაინ აპლიკაციის სახით, თუ იქნება ეს ჩვეულებრივი ნაბეჭდი გამოცემა, გულისხმობს თავის თავში თვით ღირებულების არსებობას, ანუ რამდენი რედაქტორს და ჯგუფს, რომელიც ავტორთა ჯგუფს, რომელიც მუშაობს ლექსიკონის შექმნაზე, უღირს ამ ლექსიკონის შექმნა. შესაბამისად, თავიდანვე უნდა იყოს გაწერილი ბიუჯეტი და თავიდანვე უნდა იყოს განსაზღვრული სამუშაო გრაფიკი. და რატომ სამუშაო გრაფიკს ვაქცევთ ყურადღებას? იმიტომ, რომ ლექსიკონის შექმნა ძალიან შრომატევადია, როგორც წესი. თავიდან როცა დასაწყისში ადამიანი როცა ნაკლებად ერკვევა ლექსიკონის შექმნის სტრატეგიებში, როცა ნაკლებად ერკვევა ლექსიკონის შექმნის თავისებურებებში, ბუნებრივია გონია, რომ ლექსიკონის შექმნა საკმაოდ მარტივია, იმიტომ რომ არის სიტყვების ჩამონათვალი და ხდება ამ სიტყვების ჩამონათვალის თარგმნა და გადმოცემა უცხო ენაზე. მაგრამ როგორც კი ვიწყებთ მუშაობას, ხედავთ, რომ თითო სტატიას, თითო სიტყვა სტატიის დამუშავებას ძალიან ბევრი დრო სჭირდება. შეიძლება ამავე პერიოდში საკმაოდ ბევრი დრო სჭირდება და შეიძლება ეს დრო იმდენად სანამ მოხდება კონკრეტული სიტყვის მნიშვნელობის დადგენა, საკმაოდ ხანგრძლივი იყოს. შემდეგი საფეხური არის ის, რომ უნდა არსებობდეს რედაქტორი, ანუ ის ადამიანი, რომელიც შეძლებს ლექსიკონის ტიპის, ღირებულების, ბიუჯეტის, სამუშაო გრაფიკის განსაზღვრას და რეალურად, რომელიც შეძლებს მერე მკითხველის განსაზღვრას, სტილის შინაარსზე და სიტყვა სტატიის მაგალითების შერჩევას და ბუნებრივია საბოლოო ჯამში შეძლებს ლექსიკონის შექმნას. მაინცა და მაინც ძალიან ხშირად შეგვიძლია კონკრეტული ლექსიკონის, ბუნებრივია კონკრეტული ლექსიკონს შეიძლება ყავდეს თავისი ავტორიც. მაგრამ უფრო ხშირია ისეთი შემთხვევები, როცა ლექსიკონის შექმნა ეყრდნობა უკვე არსებულ ლექსიკონს და ამ შემთხვევაში რედაქტორი, ანუ ის პიროვნება, რომელიც საზღვრავს კონკრეტული ლექსიკონის სტილს, შინაარს, სიტყვა სტატიის შინაარს, ბუნებრივია არის რედაქტორი. ახლა მეტყვით კი, მაგრამ რისთვის გჭირდება მკითხველის განსაზღვრა? და აქ ეს ყველაფერი, მკითხველის განსაზღვრა, პირდაპირ კავშირში ღირებულებასთან, ბიუჯეტთან, სამუშაო გრაფიკთან. უბრალოდ გადავხედოთ მაგალითებს. დავუშვა და ქმნით ქართულ გერმანულ ლექსიკონს. ბუნებრივია იბადება კითხვა, ვინ იქნება ამ ლექსიკონის მომხმარებელი და ბუნებრივია ამ ლექსიკონს შეიძლება საკმაოდ სადღაც 3 მილიონამდე ყავდეს მომხმარებელი, იმ პირობით, რომ იმ 3 მილიონისთვის იქნება საინტერესო გერმანული ენის ცოდნა, ან გერმანულად მეტყველება, ან გერმანული ენის შესწავლა. მეორე საკითხია, რომ დავუშვათ და იკვლევთ უდიურ ენას. უდიური ენა არის გავრცელებული საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ ქმნით უდიური ენის ლექსიკონს. და აქ ბუნებრივია იბადება კითხვა, კი, მაგრამ ვინ იქნება ამ ლექსიკონის მომხმარებელი? და ვხედავთ, რომ მომხმარებლების რაოდენობა ძალიან მცირეა და როგორც წესი არ აღემატება 1000 ადამიანს. შესაბამისად, ეს პირდაპირ კავშირში ბიუჯეტთან და ლექსიკონის ღირებულებასთან. და ბუნებრივია ამ კითხვებზე პასუხის გაცემა სასურველია თავიდანვე, მაშინ როცა იწყებთ ლექსიკონის შექმნაზე მუშაობას. IT ლექსიკონის სტილის პროგრამა, ლექსიკოგრაფიული კორპუსი. შემდეგი საფეხური: გააჩნია რეალურად როგორი სახის
ლექსიკონის შექმნას გეგმავთ. იქნება ის ნაბეჭდი თუ ელექტრონული. არსებობს ელექტრონული ონლაინ ვერსიები და ელექტრონული ვერსიები, რომლებიც ონლაინში განთავსებული არ არის. და ორივე შემთხვევაში, თუ დავუშვათ და გვაქვს ნაბეჭდი ლექსიკონი, იგულისხმება, რომ ნაბეჭდი ლექსიკონის შექმნის დროს გვჭირდება კონკრეტული კომპიუტერული პროგრამა, რომელშიც შევძლებთ ამ ლექსიკონის შექმნას. ანუ დღესდღეობით თუ ადრე იქნებოდა ბარათები, ბარათებზე იწერდნენ სიტყვას, იწერდნენ ამ სიტყვის მნიშვნელობას, იწერდნენ მაგალითებს სხვადასხვა წიგნებიდან, რომ ჩანდეს, არსებობს თუ არა ენაში ესა თუ ის სიტყვა და რა მნიშვნელობის მქონეა ესა თუ ის სიტყვა. დღესდღეობით ამ ყველაფრის გაკეთება რეალურად ძალიან შრომატევად იყო ის მუშაობაც და როგორც ეს ასეთი ბარათების რაოდენობაც ძალიან დიდი იყო და დღესდღეობით ეს ყველაფერი იქნება კონკრეტული სტილის პროგრამაში, რომელშიც ხდება ამ ბარათების შენახვა, მერე შერჩევა იმ ერთეულებისა, რომლებიც საბოლოო ჯამში ჩნდება ნაბეჭდ ლექსიკონში. ელექტრონული ლექსიკონის შემთხვევაში მით უმეტეს ასევე გვჭირდება ლექსიკონის სტილის პროგრამა, რომელშიც ასევე არის ჩადებული სიტყვა სტატიის სტრუქტურირების წესები. ლექსიკოგრაფიული კორპუსი არის სხვა რამ. თუ ადრე თითქოს და რას ნიშნავს სიტყვა კორპუსი, როცა ადრე როცა ვეუბნებოდით თქვენი აზრით, რას შეიძლება ემსახურებოდეს კორპუსი, ან რას ნიშნავს კორპუსი, პირველი ასოციაცია, რომელიც გვიჩნდებოდა, ეს იყო კორპუსი, რომელიც არის შენობა, რომელშიც ცხოვრობს ხალხი. და ლექსიკოგრაფიული კორპუსის შემთხვევაში და ზოგადად კორპუსის შემთხვევაში, დღესდღეობით კორპუსი მეცნიერება არის ერთ-ერთი წამყვანი მიმართულება ჰუმანიტარიისა, განსაკუთრებით ენათმეცნიერების, და ჩვენ შემთხვევაში კორპუსის ენათმეცნიერება ბუნებრივია არის ერთ-ერთი წინაპირობა კარგი ლექსიკონის შექმნისა. კორპუსი არის შენობა, ოღონდ ვირტუალური შენობა, რომელშიც ცხოვრობს არა ადამიანი, არამედ კონკრეტული ენის სიტყვები. ეს არის, თქვათ ასე, წინადადების სიტყვისა და წინადა სიტყვის კონტექსტში ნახვის შესაძლებლობა. კორპუსში ჩვენ შეგვიძლია მოვძებნოთ კონკრეტული სიტყვა, მივიღოთ სიტყვების ქაშლის კონკორდანსი და ჩვენთვის მოსაწონი სიტყვის შერჩევის გზით ვნახოთ კონტექსტი, რომელშიც ხდება ამა თუ იმ, რომელშიც ხდებოდა ამა თუ იმ სიტყვის გამოყენება. შესაბამისად, ლექსიკონის შექმნის სტრატეგია, ლექსიკონის შექმნის თანმიმდევრობა არის შემდეგი: ცენტრალური პირი ბუნებრივი არის რედაქტორი, ავტორი, რომელიც განსაზღვრავს ლექსიკონის ტიპს, განსაზღვრავს ლექსიკონის ღირებულებას, განსაზღვრავს ბიუჯეტს, სამუშაო გრაფიკს. ამ ბიუჯეტში ბუნებრივია და სამუშაო გრაფიკში ბუნებრივია უნდა იყოს ჩადებული აეწის მუშაობა და ასევე ლექსიკონზე მომუშავე პირების მუშაობა. რედაქტორს ევალება მკითხველის განსაზღვრა, ევალება სტილის შინაარსი და სიტყვა სტატიის ფორმატის განსაზღვრა, შერჩევა და ბუნებრივია უკვე მეორე შემდეგი საფეხური არის ლექსიკონის შექმნა და საბოლოო დიზაინის შეჯერება. ნაბეჭდი იქნება ის თუ ელექტრონული. შესაბამისად, ჩვენთვის არ არის საკმარისი მხოლოდ ამა თუ იმ ენაში არსებობდეს ლექსიკური მარაგი, იმისათვის რომ შევქმნათ ვალიდური ლექსიკონი, გვჭირდება კონკრეტული საფეხურების გავლა და გვჭირდება კონკრეტული ამოცანების გადაწყვეტა მუშაობის პროცესში. ახლა მინდა რომ გადავხედოთ რეალურად ერთ-ერთ სიტყვა სტატიას. ეს არის სიტყვა სტატია ზღვა, რომელსაც ჩვენ ხედავთ. ერთ-ერთ სიტყვა სტატიას, არნოლდ ჩქბავას ლექსიკონის, ეს არის ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონი და თუ ჩვენ დავაკვირდებით, ჩვენ ვნახავთ, რომ აქ არის დაცული პრინციპი სიტყვა, მისი მნიშვნელობა, მაგალითი, გამოყენების მაგალითი, ანდაზებიდან არის ძირითადად ამოღებული სიტყვის გადატანითი მნიშვნელობა, იმიტომ რომ სიტყვა შეიძლება არა მხოლოდ პირდაპირი მნიშვნელობა გააჩნდეს, და ასევე შესიტყვებები, რომლებშიც აღნიშნული სიტყვა გვხვდება. შესიტყვები შეიძლება იყოს იდიომური გამოთქმები, შეიძლება უბრალოდ შესიტყვები, როგორიც არის მაგალითად ზღვის პირი, ზღვის ნაპირი, კიდე და ასე შემდეგ. მაგრამ რისი გამოყენება შესაძლებელია როგორც სიტყვა სტატიის ამოსავალ ერთაულად? და ვხედავთ ორ რამეს. ერთი არის თვითონ ზღვა სიტყვა და მეორე ფრჩხილებში გვაქვს ზღვისა. იბადება კითხვა, რისი ჩვენება უნდა და ბატონ არნოლდ ჩიქობავას მეორე ფორმით, რომელიც წარმოადგენს რეალურად ნათესაობითი ბრუნვის ფორმას და
თითქოს და ლექსიკონში შესაძლებელია მთელი პარადიგმის მოყვანა, სხვა ამ სხვას და ამ შემთხვევაში ძალიან გრძელი პარადიგმა გამოვა, ნაკლოვანი პარადიგმის მოყვანა, როგორიც არის სხვა ზღვისა და პარადიგმის გარეშე მხოლოდ რომელიმე სიტყვის მოყვანა, როგორც ხდება მაგალითად უცხოური ლექსიკონების უმეტესობაში, მაგალითად ინგლისური ენის ლექსიკონში. მაგრამ ზოგჯერ იქაც ჩნდება პარადიგმა. ანუ სხვადასხვა ფორმატები არსებობს და სხვადასხვანაირად შესაძლებელია ლექსიკონში ამოსავალი ფორმის განსაზღვრა, მაგრამ ყველაფერს უნდა ჰქონდეს თავისი არგუმენტი და დასაბუთება. ახლა დავხედოთ ლექსიკონის მახასიათებლებს. ლექსიკონის ენა, ენები არის მონოლინგური, რა ეგულისება ამ ტერმინში. თუ ლექსიკონი არის ერთენოვანი, როგორიც არის წარმოჩიქობას ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონი, მაშინ ასეთი ლექსიკონი არის მონოლინგური. თუ ლექსიკონი არის ორენოვანი, მაშინ ასეთ ლექსიკონს ეწოდება ბილინგური. და აქ არსებობს ბილინგური ლექსიკონების ორი ვარიანტი, ერთმიმართულებიანი და ორმიმართულებიანი. რა სხვაობა მათ შორის? ერთმიმართულებიანი ბილინგური ლექსიკონი გულისხმობს, ვთქვათ, ქართულიდან ინგლისურად თარგმნას და არა პირუკულ. იმ შემთხვევაში, როცა ლექსიკონში არის ჩადებული ქართულიდან ინგლისურად და ინგლისურიდან ქართულად თარგმნის შესაძლებლობა, მაშინ ლექსიკონი არის ორმიმართულებიანი. მულტილინგური, მაშინ როცა მასში არის ჩადებული ორზე მეტი ენა. ლექსიკონი მოიცავს ზოგადი ხასიათის ენობრივ მასალას, ენციკლოპედიურ და კულტურულ მასალას, ტერმინოლოგიურ ან დარგობრივ მასალას, ენობრივი მასალის რომელიმე სფეროს, იდიომს, ფრაზეოლოგიზმებს, ანდაზებს და ასე შემდეგ. ანუ დანიშნულების თვალსაზრისით, იმ ლექსიკის თვალსაზრისით, რომლის მოთავსება შეიძლება იყოს საჭირო ლექსიკონში, ლექსიკონები ერთმანეთისგან განსხვავდება. არ არსებობს მსგავსი შინაარსის მქონე ლექსიკონები და შინაარსი შეიძლება იყოს როგორც ენციკლოპედიური, ასევე ტერმინოლოგიური. შესაბამისად, თუ თქვენ დავალებაში შეხვდებათ და ახასიათებთ ესა თუ ის ლექსიკონი, თქვენ რეალურად უნდა ამოხვიდეთ იმ შინაარსიდან, რომელიც ჩადებულია კონკრეტულ ლექსიკონში. ლექსიკონის ზომა. ლექსიკონი შეიძლება იყოს სტანდარტული, კომპაქტური, ობის წიგნაკი. მაგალითად, არნოლდ ჩიქობავას ლექსიკონი ძალიან დიდია, 8 ტომეულია, ძალიან სქელია, რეალურად მისი გამოყენება მას გააჩნია ასევე ონლაინ ვერსიად და ონლაინ ვერსია ბევრად უფრო გამოყენების თვალსაზრისით ბევრად უფრო მოქნილია ვიდრე ნაბეჭდი, მაგრამ სტანდარტული გამოცემა, რასაც ქვია გამოცემა, ყველანაირად შეჯერებული გამოცემა, ეს არის ნაბეჭდი გამოცემა და ნაბეჭდი გამოცემის შემთხვევაში შეიძლება ძალიან დიდი ზომის ლექსიკონიც არსებობს. უბის წიგნები არის ძალიან პატარა ლექსიკონები, როგორც წესი, რომლის ჩადება შეგიძლია რომლების თანწახებად შეგიძლიათ საზღვარგარეთ წასვლის დროს, ანუ არ არის მძიმე, არის ძალიან პატარა და ძალიან ელემენტარული და ძალიან ხშირი გამოყენების მქონე ლექსიკით დატვირთული წიგნაკი. ლექსიკონის ფორმატი. ლექსიკონი შეიძლება იყოს ნაბეჭდი, ელექტრონული, DVD-ის სახით, ან ჩვეულებრივი საინსტალაციო პაკეტის სახით, ან ონლაინ. ლექსიკონის სტრუქტურა. სიტყვა მნიშვნელობა, ასეთი სტრუქტურა ყველაზე ხშირია. სიტყვა სიტყვის მნიშვნელობა, როცა ხდება არა კონკრეტული სიტყვის, არამედ მსგავსი მნიშვნელობის მქონე სიტყვების ძებნა. რა ეგულისება ამაში? მაგალითად, სინონიმური ლექსიკონი, ანტონიმური ლექსიკონი, ანტონიმების ლექსიკონი, სინონიმის ლექსიკონი, ეს არის ყოველთვის სიტყვა სიტყვის მნიშვნელობა. ანუ ჩვენ არ გვაინტერესებს, რას ნიშნავს კონკრეტული სიტყვა, არამედ გვაინტერესებს ის, თუ რას უკავშირდება აღნიშნული სიტყვა. მომხმარებლის ენა. ერთი მხრივ, რატომ უნდა მაინტერესებდეს მეორე მომხმარებლის ენა, მაგრამ რეალურად ეს ის მომხმარებელი არის ის, ვინც საბოლოო ჯამში გამოიყენებს ამ ლექსიკონს. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს ვიზა არის გათვლილი ესა თუ ის ლექსიკონი. და მომხმარებელთა ჯგუფები შეიძლება იყოს ძალიან განსხვავებული. მომხმარებელთა ჯგუფი, რომელიც მთლიანად ერთსდენბო კონკრეტულ ენას იყენებს, სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე მომხმარებელთა ორი ჯგუფი, ამათ ვინმენის შემსწავლელთა ჯგუფი. შესაბამისად, მონოლინგური ლექსიკონის შემთხვევაში ჩვენ გვეყოლება მომხმარებელთა პირველი ჯგუფი, რომელიც მთლიანად ერთსდენბო კონკრეტულ ენას იყენებს. ბილინგური ლექსიკონის შემთხვევაში გვეყოლება მომხმარებელთა ორი ჯგუფი. ენის შემსწავლელთა ჯგუფი შეიძლება იყოს ასევე ბილინგური. უბრალოდ ენის შესწავლის დროს ბუნებრივი ლექსიკონის შედგენისას დამატებით უნდა იყოს გათვლილი ის მეთოდოლოგია, რომელიც უკავშირდება სასწავლო მასალას. სასწავლო მასალის შექმნის თავისებურებას.
მომხმარებლების საწყისი მონაცემები, ლინგვისტები, ანანის სპეციალისტები, განათლების მქონე პირები, ზრდასრული პირები, როგორც წესი, სტუდენტები, ბავშვები, ენის შემსწავლელები. რატომ ჩვენს არის საინტერესო მომხმარებლების საწყისი მონაცემები? მხოლოდ იმიტომ, რომ როცა ჩვენ ვქმნით ლექსიკონს, თავიდანვე უნდა გქონდეს გათვლილი იმ ხალხზე, ისეთი ლექსიკა უნდა იყოს შერჩეული ლექსიკონისთვის, რომელიც გამოადგება კონკრეტულ როგორც ასაკობრივ ჯგუფს, ასევე ენობრივ ცოდნას. ახლა ბავშვისთვის შეიძლება აბსოლუტურად არაფრის მომცემი იყოს სიტყვა შორისეთი, მაშინ როცა აღნიშნული სიტყვა ძალიან მნიშვნელოვანია აღმოჩნდეს მათთვის, ვინც აშენებს წყალსაცავებს, თქვათ. ეს არის ტერმინოლოგიური ხასიათის ლექსიკონი, რომელიც უკვე არის გათლილი განათლების მქონე პირებზე. ლექსიკონის დანიშნულება: დეკოდირება, რაც გულისხმობს სიტყვის მნიშვნელობის ამოცნობას და თარგმანს უცხოენი და მშობლიურ ენაზე. დეკოდირება, რაც გულისხმობს სიტყვის სწორად გამოყენებას, თარგმანს მშობლიურიდან უცხო ენაზე და ენის შესწავლას. შესაბამისად, ორი მხარე გვაქვს: დეკოდირება უცხოენიდან მშობლიურ ენაზე და კოდირება მშობლიურ ენიდან უცხო ენას. ახლა რაც შეეხება დავალებას, აქ თქვენთან არის თეორიული მასალა და პრაქტიკული მასალა, რომლის ნახვა შეგვიძლია.